ესე იგი ის არის სოფლის მოსახლეობა არის შეკრებილი. ხო და გვალვა რა. უფუჭდებათ მოსავალი. ხო და ნუ დარდობენ ახლა ძალიან ყოფილობას გამოთქვამენ გვიშველე თუ რაღაცი დაგვეხმარე თუ და მე სოფლის სამინისტროდან გაუშვეს აგრონომი რომ მიხედე იმ ხალხსო დააშოშმინეო კაცო შიმშილი თუ არ მოგტებიანო ეს მოსავალი უფუჭდებათ თუ და ჩავიდა ეს აგრონომი. ხო და ნუ რო ჩავიდა შეხვდა იმ ხალხს და ნუ ასეო გვიფუჭდებაო გვალვაო რა და უიმეო გვალვაო ესე ხუნდება ეს აგრონომი სახელი არ მახსოვს ეს რა უნდა რომ კაცო გვალვა თუ არისო გვალვაო ერთი კარგად რომ გათოხნოთო თურმეო ერთი კარგი გათოხნაო მორწყვის ტოლფასი ყოფილაო და ამ დროს გამოიყო ერთი მაცხოვრებელი თან სოფლელებს და გამოვიდა და ორჯერ რომ გავთოხნოთ ხო არა ტალახდებაო ია რადია კაცო ამან ხო უთხრა აგრონომი ეს ხო გააგზავნეს ამ სამინისტროდან ეს აგრონომი რომ დაეხმარა იმ ხალხს ამან ხო უთხრა რომ ერთი ჯანდაბა რა ქვია იმას გათოხნაო ის არისო ერთი მორწყვის ტოლფასი ხო არისო და ის რომ გამოეყო იმან უთხრა ორჯერ რომ გავთოხნოთო ხო არა ტალახდებაო გავიგე თავისუფალი ხარ ცუდად მოუღები კაცო რა გამოიწერეთ ემიგრანტ TV მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც